2015 წლის იანვარ მარტში საქართველოში საქონლის საგარეო სავაჭრო ბრუნვა 2,675,000,000 ამერიკული დოლარი შეადგინა, რაც წინა წლის მაჩვენებელზე 10%-ით ნაკლებია. 2014 წლის ანალოგიურ მაჩვენებელთან შედარებით 28%-ით ნაკლებია ექსპორტის რაოდენობაც და სამი თვის განმავლობაში 503,000,000 დოლარით განისაზღვრა. 3%-იანი კლება განიცადა იმპორტმა და 1,766,000,000 დოლარი შეადგინა. უარყოფითი სავაჭრო ბალანსი დაფიქსირდა და ბრუნვა 1,273,000,000 ამერიკული დოლარით განისაზღვრა 2015 წლის იანვარ-მარტში, რაც საგარეო სავაჭრო ბრუნვის 56%-ს შეადგენს. ეკონომიკის ექსპერტი დავით ქათამაძე იმპორტისა და ექსპორტის შემცირებას ლარის კურსის დაცემით ხსნის და განმარტავს, რომ იმპორტი ქართულ ბაზარზე გაძვირდა, შესყიდვის მოცულობა კი შემცირდა. ეკონომისტის განმარტებით უმჯობესია ექსპორტი აჭარბებდეს იმპორტს, რაც ჩვენი პროდუქციის მაღალი დონის მაჩვენებელი და საქონლის კონკურენტუნარიანობის გარანტი გახდებოდა. ეკონომისტი არასახარბიელო დაფასებს დეფიციტური სალდოსათვის სისტემური სახის მიცემას. ვარყოფითი სალდოს გაღრმავება მიუთითებს ჩვენი ქვეყნის სამამულო წარმოების კიდევ უფრო დაკნინებას და მისი გამოსწორების მიზნით საჭირო არის ადგილობრივი წარმოების ინვესტირება. ჩვენთან პრობლემა იმაშია, რომ ამას ქრონიკული სახე აქვს. ანუ შეიძლება მონაცვლეობდეს ან ახლოს იყოს გაწონასწორებულ დონესთან. ჩვენთან ამას ქრონიკულად მზარდი ხასიათი აქვს. ყველაზე იდეალური ვარიანტია, როცა არც დეფიციტი, არც პროფიციტია, გათანაბრებული როცა არის და სალდო როცა ნულის ტოლია.